დილამშვიდობისა. აი ესე ლამაზად დავიწყოთ დღევანდელი დილა და ვნახოთ რა დევს ამ თვის თეონას ბოქსში. მე ძალიან კარგი რაღაცებია. ამას ყველაფერს გავტესტავ და ძალიან მიყვარს ეს ბოქსი. დღეს გაჩვენებთ საჩუქრებს, რომელიც გუშინ მივიღე. ჩემმა მეგობრებმა ჩამომიტანა და ძალიან გამეხარდა, იმიტომ რომ ეს არის ლანკასტერის ავტორუჯი, რომელიც ვერ ვიშოვე საქართველოში, სახის. ეს არის გერლენის ძალიან კარგი ფერის რუჯი, ასევე. აი ესეთი ფერია, ადრე მქონდა სხვათა შორის და მერე დამიმთავრდა და ძალიან მომწონს. და ეს არის კლარინსის კანის ზეთი, რომელსაც ვიყენებ როგორც მასაჟის დროს, ასევე ყოველდღიურად ატენიანებ კანს და ნამდვილად ძალიან კარგია. გაინტერესებთ რა უნდა გავიკეთო დღეს? მე ძალიან მაინტერესებს, უნდა გამიკეთოს ვიტამინები, ცოტა ბოტოქსი დავიმატო და რა თქმა უნდა ტურანასთან, რომელიც საოცარი გოგოა და ყველა მეუბნება როგორ გალამაზდი, როგორ გალამაზდი და ზუსტად ამ გოგოს დამსახურებაა.